also we have a star and a star plate. And on the foundation of the organ, the mission of the mountain training at our school. So we have such a mountain training school near A, where we have 19 mountain instructors. And also, as you know, since 2009, they are French mountain experts. And we also have 157 ministers. C'est Macmillan. Macmillan, ouais, c'est crank. 12 Et en fait, dernier moment, on a reçu le 3. Et du commissariat à Grenoble. Et ça, c'est OK. Cette zone, c'était. En achetant directement à. Surtout si ça passe par nous. Or we have a Via Ferrata here. This is a whole city. Have you been back in the Didway? And where was your training area? And we just made a cover outside the stadium. Yes, yes, that's great. But the regiment, the engineer regiment, but not from the badge. Thank you. დღეს ჩვენს თურად ყავდა საფრანგეთის სამთო ქვეითი ჯარების ბრიგადის მეთაური გენერალ ჟივე. ვისთან ერთადაც გავიარეთ სამომავლო პერსპექტივები, როგორც მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს საკმაოდ ახლო ურთიერთობა და კოოპერაცია საფრანგეთის შეიარაღებულ ძალების სამთო ჯარებთან. დაგვეგმეთ 2020-2021 წლის პერსპექტივები, თანამშრომლობა, მათ შორის ქართველი ინსტრუქტორების გადამზადების პერსპექტივები და საკმაოდ ნაყოფიერ შედეგი დამთავრდა დღევანდელი შეხვედრა და გენერალიც ძალიან კმაყოფილი გავისტუმრეთ ჩვენი სკოლიდან. თქვენს ქვეყანას კარგად ვიცნობ და ძალიან ვაფასებ. საქართველოში ეს ჩემი მესამე ვიზიტია, თუმცა საჩხერის სამთო-მომზადების სკოლას პირველად ვეწვია. ჩემი ინფორმაციით პირველი ფრანგი ოფიცერი ვარ, რომელიც სკოლას ისტუმრა და სამთო-მომმართულებით კონკრეტული საკითხების განხილვის საშუალება აქვს. ძალიან კმაყოფილი ვარ სკოლით, მისი ინფრასტრუქტურის საწვრთნელი შესაძლებლობებით, რაც მართლაც მაღალი დონის არის და ნატოს პარტნიორობა მშვიდობისთვის პროგრამის ფარგლებში ბევრ უცხო სამხედრო სამსახურეს მას მიძლობს. და ამზადებს საჩხერის სამთო-მომზადების სკოლა ორი ქვეყნის შორის კარგი თანამშრომლობით სიმბოლოა. ვფიქრობ, კიდევ უფრო მეტად განვითარების პოტენციალი და უფრო შორს დასვლის შესაძლებლობებიც გაქვთ. იქნება ეს ურთიერთთანამშრომლობის საკითხები თუ საქართველოში სამთო ჯარების შექმნის ჩამოყალიბება. ზოგადად ძალიან მოხარული ვარ იმ მრავალმხრივი თანამშრომლობის გამო, რაც საფრანგეთსა და საქართველოს სადაცვის სფეროში აკავშირებს. ჩვენ პარტნიორები ვართ და ერთობლივად სხვადასხვა მნიშვნელოვან მოქმედებას ვახორციელებთ. ავღანეთში, მალიში და ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში სამშვიდობო მისიებში ერთობლივად მონაწილეობთ. ქართველი სამხედრო მოსამსახურეები, ქართველი ოფიცრები საფრანგეთს სტუმრობენ, სადაც გადამზადებას გადიან. ჩვენი მხრიდანაც ხორციელდება ვიზიტები.